ტელევიზორიც არა გქონდა ვარ ისე გამოყურებულები. ეხლა ამჟამად არ ჩუქი არის იყო და რა ვიცი. ყობა რაღაცა ან გაფუჭდა ან ისა და ისეთი სტოლბებია სუდანპალის სტოლბებია. ეხლა ამზაფხულაც იყვნენ აქ ამოსულები, მათაც გელაპარაკეს და უთხა ნეტა მე ერთი ტელევიზორი მაინც იქნება, მე როგორც გინდა ბეჩავი ტელევიზორი იყოს, ის მაინც იქნება როგორმე მოგცათ. რო ცოტა ხანდახან მაინც რაღა შუქი როცა იქნება მაშინ მაინც ჩავრთავდით და რავი შამპირ და ჟურნალისტი ვარო ის გო. რაღაცას ვიზამთო და დაგეხმარებითო. სხვის საქონელი მყავს, ხუთი ძროხა მყავს, სხვისი არც ერთი არ არის ჩემი. უვლი იმას. ათლარს მიხდიან და იმის იმაში და იმითაი გაჭირვებით ფქვილსა ვყიდულობ. დანარჩენი არც დახმარება, არც პენსია. აი ახლა როგორც გინდა დავიფიცა რომ არც ერთი ლარი ჩვენ არ აქვს. ისეთი თოვლი მოდის ზოგჯერა რომ აი ერთმანეთანაც ვერ მივდივართ. ხო და ამასთან რომ გამოვდივარ მენა და მე სახლში რომ მივდივარ, კარებს რომ ვაღებდი, ისეთნაირად ვაღებდი, მგელი მეთქი არც აიდან მამეპაროს. სულ მგლების ნავალია ზამთარში აქ. ხო და რო დავიხოცნეთ მეთქი ალბათ იძულები ხო მაინდა ვრჩებით და ისინი მაინც შევყარონ მეთქი მიწაში. რო ვის მეეწოდინება მთავრობასა რომ ვიღაცა არის სოფელშია, მაინც რევი ერთხელ მაინც არის კი რამდე აი გაღმიდან შაშანისა ვერტალიოტით წაიყვანეს ქალი და იმისი ორი ბავშვი რომ ისე ცუდად იყვნენ რო არ წაიყვანა და ეხოცებოდნენ. პროდუქტი ახლა რო რატო ვთქო ფქვილი გვაქვს ისე და დანარჩენი რა სული კი დავიცათო რომ ჩვენ ვინ უყურებს იმასა რომ ან ის ჩავჭამოთ და ან ისა და წამალე ის კი მართლაც არა გქ მაგის ისე გავხდებით ავა და ეგ ღმერთისინება რასა ვარ თუ გადავრჩები თუ არ და უნდა მოვკვდეთ აბა აქ არც ექიმი და ვერცა წახვალ რა. აი მაინც რომ მივარ სახთანა უფრო ვეძახით კაცი სახელსა. თაბა როგორ ცხოვრობ? აი როგორ აი ცოდმოჭირით. ნიჭის და რა ვქნა შვილო აბა. ვიშოვეტირო. არავინ შვილი, ერთი შვილი ჩემი ლენინგრადშია, ერთი შვილი მომიგდა იმის ობლები დასაზდელი შასანახი. ადრე? აი ჩვენი სოფელი? დია. ადრე კარგი იყო, ბევრი ხალხი იყო, 32 კომი იყო ამ სოფელში. დიდი თოვლი რომ მოვიდოდა, ერთი 20 სულ საქონელს გაიყრიდნენ წინ, ძროხებს, გაირეკავდნენ გაღმა სოფელში. მე იქიდან კიდევ სხვა საქონელს გავიდა, გავიდოდა გზა არაჩერდებოდა. კარგი იყო, როცა ხალხი იყო, ეხლა აღარა, მე გაიეს ქალი ვარ. გმირები. ეს არის ბენიანი, სოფელი ბენიანი. ისე მთლიანობაში ხადა არის და ჩვენი სოფელი არის ბენიანი. შუქი დღესაც არა გვაქვს. შუქის პრობლემა არის პირველი აქ. გზის პრობლემა. ფული იყო ჩასარიცხი და ეს არის სოჩიკი არის გაფუჭებული, არ ამოვიდნენ რომ ისოჩიკი გაეკეთებინათ და ყოველთვის აი ამ დღეში და ეს პრობლემა არის. არც ინკასატორია ჩვენთან, სტოლბებია და ძალიან ცუდ მდგომარეობაში გვაქვს. ხალხის ძალით კეთდება, ჩვენთან თურამე კეთდება. ენერგოკომპანიას ურეკავთ, მოგხედეთ, მოდით, არამკურატებას არ გვაძლე, გვაქცევს, ეხლა დაურეკეთ, რომ მოდით ესოჩიკი გააკეთეთ, რომ ხალხ შუქი კონდეს, ძალიან ძნელია, ესეთ ადგილში იყო და შუქიც არ იყოს. ფული ჩამოიტანეთო და გადაიხადეთო და მე ეხლა ფული აკრეფილი გვაქვს, მაგრამ ეხლა ეს არის პრობლემა წავება. ზოგჯერ კი არა თვე იკეტება გზა და თოვს და რო თოვს ვერც ტრაქტორი წამოვა და ვერაფერი. დიდი თოვლი რომ მოვა მე უკვე სხვა შეშოება არის მაგ სოფელშიც. ერთი ეს პრობლემა გვაქვს რა ხადის ხეობას თორე ადგილობრივ ზაფხულში და ვერც ველები რომ მიაქედან წავიდო. ილიან ხადის მაცხოვრებელი ალბათ ერთი 100-120 ოჯახი იყო. ახლა ეხლა რა ვიცი, ალბათ ერთი 10-15 კომბიღა იქნება ზამთარში. ორი წელია როცაით გამოთხოვდი და ვიცი, ეს ზამთარში მარტო ჩვენ არ ჩემით წრილ ოჯახი და შაშან ჩემ მეუღლეს გადავარდა ტლიდან და მოიტეხა. სამთვის ამყოფში იწვადა. მე ორსულად ვიყავი ეს პატარა და ძალიან გაგვიჭირდა რა ვიცი, მაგრამ როგორც იყო, გავედით ფიას. შაშან ჩემი მეუღლე რომ მოვიდა, მე რა ექიმთან იყო წასასვლელი, რო გადალია ისწამლები ის და უნდა გასინჯულიყო ისევ ექიმთან.
ვერაფრით ვერ მიდიოდა იმ ხოლა თოვლი მოვიდა მე. გაწმინდეს გზა და ტრაქტორი მოიყვანეს, გაწმინდეს გზა და წაიყვანეს, ისე ვერე მახილით გაიყვანეს. აქ სულ წასულები არიან შილო. სამნია გაიქარიან, ორნი აქა ვარ, ხუთი ექვსი ოჯახი ვიყავთ. სულ წავიდნენ, მე და ჩემი მეუღლე კიდე ვერ ავთმობთ აქიობას. აქ მოიწვიტე წელი შვილები, აქ დავზარდე და ვერსად ვერ მივიდი. აი ახლა როვინმე მოკვდეთ, ახლა ეს კი რა თოვლი. არავინ არ გაიგებს. შუქია ახლა აღარა გვაქვს. რამდენი ხანი არ აქვს შუქი? აი მესამე კვირია. ტელეფონი დამიჯდა, ტელეფონით დაველაპარაკე, ბალღებს მაქთი ფიქსი მაქვდა. ეს ზაფხულში, ხო? ხო, აი ზაფხულში. მოდიან ისინი, გადი. მუშავა ხელი კარგი აქვს და გააკეთა. აი, დაიხა. აბა როგორა ცხოვრობ შილო? ორი ძრო ხამყავდა ისჩინე ახა, რომ იქ იხოცებიან და სვეგერ დამრჩნენ მეთქი ბალღე. ხო და იმ ორ ძრო ხას უვლი თივა მაქვს. მე და ჩემ მეუღლე ერთი მან დავჯდებით ერთი ახა, აი ქსო ვართა. ჩეჩავს, სხვარაფერს არ ვაკეთებ. ცხენი ყვევს და იმას ავკიდებთ. აი ქუშეთში თუ გავიდა ჩემ მეუღლე მაღაზიაში, პესოქს და იმას მაკარონს წამაიღებს, აბა რა სხვა პროდუქტები. კბილია ეს ბეჩავი სახლი მაინც. აი მე რომ მოვეშილო ისეთი კარგი იყო, მადლი ყვა ეგ ყოფნა.